Hadi פירל איסית פער, מעד קלבינט. דידי מדור לא מינה, מישהו גדה אחד עודה, דידי מדור לא מינה גדה אוחדו, קאץ ליסי, סיפר הוא כזה, ליסי חד חיטץ לה, כדי ועדה הוא ערכו ערביצי, מולדי ענק. ארגת פתיקה, דידי צ'אמר ג'י פשו נגובלו. המס גאירי מויזמנס, עצונת, עצונת, ארגת. რაუ ჩის ფრანსპეკანას რაში დება ვინს ჩირდება და როგორ შეიძლება და ისეთი განაცხადება მიიღეთ აქ ძალდაყანება არ არსებობს და მე ჩემეყარება რომ ხალხი აუცილებლად მხარს დაუჭერს ვერცი დაუდგება და არც იმში მეპარება ეჭვი რომ ის შანსბერგი იქნება და თუ რამე აჭირდება და რამე იქნება საჭირო ხალხი in Israel, in Israel, in Israel, in Israel, in Israel, in Israel, in Israel. How are you? What is the name of the Lord? The Lord is the Lord. The Lord is the Lord. The Lord is the ხოდა აი არ წავიქცევი სანამდე არ დაგდება აკაურობა და სანამდე ჩემი ქვეყანა არ მეცდინება გარდაფრით დიდი მადლობა ბატონო გივი დიდი მადლობა ყველა სახელგერთეთ მადლობა არა მარტო დღევანდელი გამოსვლისთვის არამედ ყველა ფრისთვის რაც დღემდე გაგიკეთებიათ რამდენჯერ გაგიხარები ვართ დიდი მადლობა დიდი მადლობა ბატონო გივი დიდი მადლობა ხალხო მოგდანებისთვის. მადლობა გიხდით. არჩევნებამდე დარჩა სულ რამოდენიმე ათეული დღე. რამდენი დღე დარჩა? 29. 29 დღე გვაშორებს ძალიან მნიშვნელოვან დღეს, 1 ოქტომბერს. როცა საქართველოში მორიგი საპარლამენტო არჩევნები უნდა ჩატარდეს და 1 ოქტომბერს უნდა ავირჩიოთ ისეთი ხელისუფლება, რომელმაც მოსვლაც იცის და წასვლაც იცის. თუ თქვენ გადაწყვეტთ, რომ უნდა წავიდეს ვინმე სახლში 4 წლის შემდეგ. ასეთი ხალხი ასარჩევი და ასეთ ხალხს თავაზობთ კოალიცია ქართული ოცნება ამ არჩევნებზე ქართულ საზოგადოებას. ხელისუფლების არჩევით არ მთავრდება და არ უნდა დამთავრდეს ჩვენი მონაწილეობა ქვეყნის მართვაში და სახელმწიფოს მართვაგამგეობაში. ბიძინა ივანიშვილი ყველა ფერთან ერთად საკმაოდ თავმდაბალი ადამიანია. და მან პირდაპირ განაცხადა, როდესაც გამოვიდა და თქვა, რომ თბილისში დიდი აქცია რომ იყო. გახსოვთ? იქ თქვა ამან. ეს ხალხი აქ ჩემმა მხარდამჭერამ კი არ მოიყვანა იმდენად, რამდენადაც ხელისუფლებისადმი იმედ გაცრუებამო. იმიტომ ეს ვასია. დიდი ხანია ჩვენ ველოდით ისეთ ძლიერ ოპოზიციურ გაერთიანებას, რომელსაც ხარ დაუჭერდით. ქვეყანაში ძლიერი ადამიანები ვერ გაჩნდებიან. ამიტომ საჭიროა სიძლიერისთვის ორი რამე. უნდა შეგვეძლოს ჩვენი თავის ჩენა და არავისთან არ გვაჭირდეს რაიმე შეცაფვეცი დასახმარი, დახმარება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. პენსია უნდა გქონდეს იმდენი, რომ თავი ვერჩინოთ და არ ვიყოთ იმ მონოდინში, რომ რა გვეშველება, როდესაც ჯერ ისე რა სამსახურს დავკარგავთ, მაგრამ აი უკვე რომ შრომის უნარსაც უნარიც მოგვაკლება, მერე რა გვეშველება? საპენსიო სისტემაა შესაძლებელი. და მეორე ამბავია საჭირო ძლიერებისთვის, სამართლიანობის განცდა. რომ გაივლი ქვეყნა ქუჩაში ამაყავ და იცი რომ აი პოლიციელი, აი პროკურორი, აგერ პარლამენტი, აგერ პრეზიდენტი იმიტომ შედან იქ, რომ ჩემი თავისუფლებები უზრუნველყონ. მე თუ უბატონოთ ვინმე ხვა განცა, მთელი სახელმწიფო დადგება ჩემი დაცვის სადარაჯოზე. აი ეს განცდა როცა გვაქვს, მერე ძლიერები ვართ. მერე საგარეო წესსაც გავუმკლავდებით და საშინაოსაც. ჩვენ უახლოეს დღეებში გვექნება კიდე ძალიან სერიოზული შეკრებები. იცით რა ჭაშია დანიშნული შეხვედრა? მერე იქნება კახეთში, მერე იქნება სამეგრელოში და მერე იქნება ისევ თბილისში. 29 სექტემბერს სრულიად თბილისი. ისევ შევიკრიბებით. იქ სადაც ვიყავით შეკრებილი 27 მაისს. აი შევიკრიბებით. შევიკრიბებით და კიდე ერთხელ მივცემ საშუალებას ყველას, ხელისუფლებასაც, დამკვირვებლებსაც, წესსაც, მოყვარესაც, როგორც იყვნენ, კიდე ერთხელ დაგთვალონ, აი ამდენი მდგავართ აქ და ზეგ მივდივართ არჩევნებზე ხმის მისაცემად.
არ დაგარაიეთ როგორ? ეს არის ფაშიზმი.